19-21 სექტემბერს გალობის უნივერსიტეტის გუნდი იტალიაში გამართულ საერთაშორისო ფესტივალზე მონაწილეობდა. ახალგაზრდების საერთაშორისო წარმატებაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად, გუნდის წევრები თავად მოგვიყვებიან, მოვისმენთ მათი შესრულებით მუსიკალურ ნომრებსაც, შემოგვიერთდნენ გალობის უნივერსიტეტის გოგონათა გუნდის ხელმძღვანელი ანა ლოლაშვილი და გალობის უნივერსიტეტის ლექტორი ნიკოლოზ მესხორაძე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. როგორც მოვახსენეთ მაყურებელს, 19-21 სექტემბერს თქვენი გუნდი გალობის უნივერსიტეტის მონაწილეობდა იტალიაში გამართულ საერთაშორისო ფესტივალზე. მეტი დეტალის შესახებ, რომელსაც გსურთ დაიწყოთ, რომ მოგვიყვეთ, ვინ იღებდა მასში მონაწილეობას თქვენთან ერთად და ყველა დეტალი, რაც მნიშვნელოვანია და უნდა იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. უპირველესად მინდა აღვნიშნო, რომ გალობის უნივერსიტეტის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს სტუდენტების ჩართულობას საერთაშორისო ფესტივალებში, გაცვლით პროგრამებში და სწორედ აი ამ პროგრამის ფარგლებში გალობის უნივერსიტეტს გუნდს მიეცა შესაძლებლობა, რომ მიგვეღო მონაწილეობა იტალიის საერთაშორისო ფესტივალში, რომლის სახელწოდებაც გახდა ძველი ფესვები. ეს ფესტივალი გაიმართა სან-პაულუ ალბანეთში, მთიან იტალიაში და მასში იღებდა მონაწილეობას მხოლოდ ორი ქვეყანა, საქართველო და იტალია. ეს ფესტივალი უკვე მეშვიდედ იმართებოდა იტალიაში, სან-პაულუ ალბანეთში და ჩვენ გვერგო პატივი, რომ წარმოგვედგინა საქართველოს კულტურა, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ტრადიციები და აი ამ ფესტივალის ფარგლებში გალობის უნივერსიტეტმა გამართა სოლო კონცერტი. და რა წარუდგინეთ მსმენელს დამსწრეს საზოგადოებას რა ნიმუშები? კადრებშიც ვისმენთ და ვხედავთ. დიახ, ჩვენ მრავალფეროვანი რეპერტუარი ჰქონდა წარმოდგენილი სოლო კონცერტზე, თითქმის ყველა კუთხის ნიმუში შევასრულეთ. ასევე ჰქონდა ვორქშოპები, შევასწავლეთ იტალიელებს ქართული მუსიკა, ჰქონდა ტრადიციული მუსიკის ვორქშოპი, ასევე შევასწავლეთ ფერხულები, აჭარული ცეკვა და ძალიან მრავალფეროვანი. ძალიან მარტივად სხვათა შორის და მოხდა ძალიან ალბათ ფოლკლორისტვის და ჩვენი ფოლკლორისტვის დამახასიათებელი რამ, როცა ქონდა კონცერტი, იქ იყო გათვლილი კონკრეტული რაღაც დრო, რა დროშიც მიმდინარეობდა ეს სხვადასხვა ანსამბლებს უნდა წარმოედგინათ მათი რეპერტუარი, როცა შევასრულეთ ჩვენ, რაღაც საოცრად მათი დრო შეიმცირეს და მოგვცეს ჩვენ დრო, რომ ჩვენი რეპერტუარი სრულიად წარმოგვედგინა და ძალიან მარტივად სხვადასხვა, რადგან იქ ძირითადად იყო ფოლკლორული საზოგადოება, ამ საქმით დაინტერესებული ხალხი, მოხდა ჩვენი გაცვლა ინფორმაციები ჩვენ როგორც ანამ უკვე აღნიშნა, შევასწავლეთ ჩვენი სიმღერა, ჩვენი ფერხული, მათი კულტურა წარმოგვიდგინეს, რომელიც მე ვფიქრობ, იყო ძალიან საინტერესო და საინტერესო იყო როგორი დიდი ენთუზიაზმით, როგორი დიდი ემოციით გვიყვებოდნენ მათ კულტურაზე, მათ წესებზე, ადათებზე, იმაზე, რასაც ჩვენ ვესაუბრებოდით და მოხდა ის გაცვლა და ძალიან კარგი დღეები გავატარეთ იტალიაში და ეს არის შეჯიბრი ფესტივალის სახით, კონკურსის სახი არ ხო? ფორმატი ასეთი ჰქონდა. წარმოგეჩინათ თქვენი კულტურა. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ აი ეს სოფელი, სადაც ჩვენ ვიმყოფებოდით, სან-პაულუ ალბანეზე მთის წვერზე იყო გაშენებული და ეს სოფელი გამოირჩეოდა გუდასტვირზე დაკვრის და დამზადების ტრადიციით. ან ჩასაბერი ინსტრუმენტია გუდასტვირი და ძალიან ბევრი გუდასტვირზე შემსრულებელი ცხოვრობდა აი ამ სოფელში და ეს სოფელი იყო ცოცხალი ტრადიციების მატარებელი და კიდევ უფრო საინტერესო იყო ჩვენთვისაც, მათი ტრადიციების გაცნობა, ასევე ჩაგვიტარის მასტერკლასი მათ და მოგვიყვეს თუ როგორ ამზადებენ თავიანთ გუდასტვირს და არ ქონდათ ჩვენს მსგავსად მხოლოდ ერთი სახის გუდასტვირი, ორი სახის გუდასტვირი გაგვაცნეს და ძალიან საინტერესო იყო მასზე დამზადების ტრადიციების განსხვავებულია ჩვენისგან, ხო? განსხვავებულია. და თან ამ სოფლის მაცხოვრებლებისთვის ეს არის ყოველდღიურობა, ყოველდღიურობის ნაწილია.
და უკრავენ 24 საათი ამ გუდასტურს და მათთვის ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და როგორც ამბობენ, ამით დიდ შვებას ნახულობენ და უბრუნდებიან იმ თავის ფესვებს და იმ ფოლკლორს, რასაც ფოლკლორი ქვია, რაც წინაპრებმა მათ დაუტოვეს და ძალიან საინტერესო იყო ამ მხრივ. მარტივი იყო თუ არა ამ ინსტრუმენტის გამოყენება თქვენთვის თუ სიმართლე რომ გითხრათ, არც ისე მარტივი, იმიტომ რომ საკმაოდ რთული ინსტრუმენტია, მაგრამ შეიძლება რომ დაუკრას ადამიანმა მარტივად ისწავლოს. როგორ მიმდინარეობს სასწავლო პროცესი? უკვე გალობის უნივერსიტეტზე გადავიდეთ. საინტერესოა როგორ ითვისებენ სტუდენტები იმ რეპერტუარს, რასაც გუნდში თქვენ ასრულებთ, მათაც აქვთ ალბათ შესაძლებლობა რომ პრაქტიკულად გაიარონ ხო თქვენთან ერთად. დიახ, გალობის უნივერსიტეტის ყველა სტუდენტს აქვს შესაძლებლობა რომ იმღეროს გუნდში, მიიღოს ესეთ საერთაშორისო ფესტივალებში მონაწილეობა, ჩვენ აქტიურად დავიწყეთ წელი და ყველა სტუდენტს ასე ვთქვათ, ექნება შესაძლებლობა რომ მიიღოს მონაწილეობა ასეთი სახის ფესტივალებში და ასეთი შესაძლებლობა ყოველს ექნება. სამომავლო გეგმებზეც მინდა გკითხოთ, ალბათ აპირებთ სასწავლო წლის განმავლობაში სხვადასხვა ქვეყანაში ისევ მიიღოთ კონკურსსა თუ ფესტივალში მონაწილეობა. ამ კუთხით წინასწარ თუ ვიცით უკვე რამე გეგმა? წინასწარ, ისევ ამ იტალიაზე რო ვისაუბროთ, იქ როგორც გითხარით, იყო ორი ქვეყანა ვიყავით ჩვენ ჩასულები და დაგვხვდა იტალიელები და იქ იყო სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსული ხალხი. როცა მოისმინეს ჩვენი ფოლკლორი, დაჟინებით მოითხოვდნენ, რომ ჩავსულიყავით მათთან და მათ კუთხეში, ანუ საიდანაც ისინი იყვნენ წარმოშობით სხვადასხვა სოფლებში, სხვადასხვა ქალაქებში, ვემღერა და მათთვისაც ჩაგვეტარებინა ერთი კონცერტი. ეს ვიცი, რომ რაღაც დავპირდით, რომ აუცილებლად ჩავიდოდით და ვაჩვენებდით კიდევ ერთხელ ჩვენ ფოლკლორს და უმღერებდით მათ. მაგრამ ეს კონკრეტული გეგმები ალბათ გალობის უნივერსიტეტი აქტიურად მუშაობს ამ კუთხით, სხვადასხვა საერთაშორისო პროექტები იგეგმება. წინასწარ გამიჭირდება თქმა, თუმცა დანამდვილებით ვიცი, რომ გაცვლით პროგრამები გალობის უნივერსიტეტში აქტიურად და რაც შეეხება გუნდში წევრების შემატებას და მიღებას, ეს ნებისმიერ დროს შეუძლიათ რომ უნივერსიტეტის სტუდენტები ჩაერთონ, თუ არის რაღაც გარკვეული პერიოდები გამოცხადებული, როდესაც მოხდება მიღება? მიღება უკვე გქონდა, როგორც აღვნიშნე, ყველა სტუდენტს აქვს შესაძლებლობა რომ იმღეროს გუნდში, წარმოაჩინოს თავიანთი ნიჭი, წარმოაჩინონ, ასე ვთქვათ, რეალიზება მოხდეს მათი შესაძლებლობების და რეპერტუარიც ყოველთვის მათი არის მორგებული მათ შესაძლებლობებზე. გუნდში მიღება უკვე, ასე ვთქვათ, დავასრულეთ და გუნდი დაკომპლექტდა სრულებით გალობის უნივერსიტეტის სტუდენტებით. ვიცით რომ უნდა მოვისმინოთ თქვენი შესანიშნავი ხმები, თქვენი სიმღერა, ვიდრე ანა გვეტყვის რა სიმღერას თქვენ რო გადაინაცვლოთ ჩვენს სცენაზე, შევუერთდეთ თქვენს გუნდს და მანამდე ანასგან მოვისმენთ რას შეგვისრულებენ ახალგაზრდები რა სიმღერას და ვის სიმღერას ასევე თუ შესრულდება მეგრული სიმღერა ვენგარა. დასაძინებელი ნებო. დიდი სიამოვნებით გისმენთ.
მადლობა, ძალიან დიდი მადლობა დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებელი დატკბა დილიდან. შენ როგორ მოგეწონა მეგრული შესრულება? ძალიან მომეწონა მეგრულ სიმღერას კიდე თავისებური სიტყვა. რა თქმა უნდა, ნამდვილად. ახავს ნამდვილად და ისე ვერ გაგიშვებთ თუ კიდევ ერთ სიმღერას არ შემოგთავაზეთ. დარწმუნებული ვარ მაყურებელი ცელოდება და რა სიმღერა შესრულდება? დიახ, ახლა შესრულდება მერის სული და ხეტყის ნედური. ისევ გისმენთ დიდი სემუნებით და მოიმატა რაოდენობამაც, ხო? გუნდის რაოდენობა. გისმენთ სიამოვნებით.
ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა მარაჩვეულებრივი განწყობისთვის და დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებელიც ცეკვაც გვისმენდა. გალობის უნივერსიტეტის გოგონათა გუნდის ხელმძღვანელი ანა ლოლაშვილი და გალობის უნივერსიტეტის ლექტორი ნიკოლოზ მესხორაძე იყვნენ გუნდთან ერთად ჩვენი სტუდიის სტუმრები.